Политикури мотивит даблкели окрос медали. Соплиос мравал гзис чемпиони Беткел Шукани спортиса да ахалгазрдобис министр Ладо Варделашулс зетолаши адена шаулепс. Снобили спортсмени амбобс ром Лондонис олимпиури тамашебис рос гадамцкоти шехудриса страмва миго. Ризгамут метокестан дамарцхда. Шукани смткицеви трамвис мига бизгамо картлум харис цагебули шехудра унда гайса чуребиня да ганмеоребити аспарезоба унда моетхова. Олимпиури чемпиони гиад амбобс ром саминистром паси уроба политикури мизезит гамоичина. Мочидавис განმარტებით ვარძელაშვილმა წინასწარიცოდა რომ გამგზავრებამდე შუკვანი ბიძინა ივანიშვილს შეხვდა და ლონდონში მოპოვებული ოქროს მედლის მიძღვნას ის სწორედ ქართული ოცნებისთვის აპირებდა. Სპორტსმენი ახლა ამტკიცებს რომ კოალიციასთან თანამშრომლობის შეწყვეტის მოთხოვნით მასზე ზეწოლა სპორტის მინისტრმა გია უდესიანთან ერთად თვითმფრინავიდან დაიწყო და შემდეგ უკვე სასტუმროში გააგრძელა. ზეწოლა ხდებოდა სპორტულ არენაზეც. Იგი აპირებდა რომ ოქროს მედალი რომელსაც მოიპოვებდა ლონდონის ოლიმპიურ თამაშებზე მიეძღვნა ქართული ოცნებისთვის. Министрმა ვარძელაშვილმა და მისმა მეგობარმა გია უდესიანმა მას აგრესიულად და უცენზურო სიტყვებით მიმართა და ურჩია რომ არ გაჰკარებოდა საერთოდ არავის ვინც უკავშირდება ქართულ ოცნებას. Იგი ამ შეჯიბრში დამარცხდა. Სასტუმროში Олимпиур сопелши, садац мас миутанес амбави, ром гарет элодебода удесиани аткацтан эртат. Беткили моэрида усиамовнебас, моэрида ситуациис гамцавебас, да панджридан гадахта имистус ром ат ар шехведрода, да исе датова икауроба. Сафтхе вигзен, имито ро, ико чеми март, зецола ико, лапарагеби ико, тан насом брумарегоши ико мусули, мирчес ро, ар шехведрели ави.